მოგესალმებით, მე ნინო ვარ. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ ნუტრიბულეტის წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე და მოდით დავიწყოთ ბლენდერების მოდელით. პირველი მოდელი, როგორც ხედავთ, არის საკმაოდ კომპაქტური, თუმცა არის მძლავრი 1200 ვატიანი და მასში ძალიან მარტივად, კომფორტულად არის შესაძლებელი ჩვენთვის სასურველი პროდუქტების მომზადება. ასევე მისი გამოყენება ძალიან მარტივია, აქვს ერთი ღილაკი, რომლითაც ვააქტიურებთ და ვრთავთ ბლენდერს და ასევე ერთი დატრიალებით ხდება მისი ჩართვა. რაც შეეხება აქსესუარებს, აქვს ერთი სტანდარტული 900 მილილიტრიანი ჭიქა, ხოლო დამატებით მოყვება 700-იანი, რომლის წაღებასაც შევძლებთ ჩვენთვის სასურველ ნებისმიერ ადგილას. რაც შეეხება მეორე მოდელს, ამ შემთხვევაში გვაქვს უკვე სტანდარტულ ზომაში წარმოდგენილი, ჭიქის მოცულობა არის 1.6 ლიტრი, ხოლო სიმძლავრეც არის უფრო მძლავრი 1500 ვატიანი, რომელიც რეგულირდება სენსორული მართვით მინიმალურიდან მაქსიმალურზე. რაც შეეხება აქსესუარებს, ამ მოდელის უპირატესობა გახლავთ ის, რომ არ არის მხოლოდ ბლენდერი, მას დამატებით უმაგრდება ჩოპერის აქსესუარი, სადაც შესაძლებელია დავჭრათ, დავაქუცმოთ ჩვენთვის სასურველი პროდუქტი და ასევე მოვამზადებინოთ ცომი. მცირე ზომის ჭიქის დამანგრების შემთხვევაში კი მარტივად შეძლებთ სმუზის, გაყინული სასმელების ან სოუსის მომზადებას. ასევე შესაძლებელია მისი გამოყენება წასაღებადაც. რაც შეეხება წვენსაწვურის მოდელს, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ნებისმიერი ხილის, ბოსტნეულის თუ ციტრუსის დაწვვა ძალიან მარტივად და სწრაფად, რადგან არის საკმაოდ მძლავრი, 1000 ვატიანი. მისი გამოყენება არის ძალიან მარტივი და ასევე ჭუპრის ერთმანქანში შეგვიძლია გავრეცხოთ ეს აქსესუარები. დამატებით ამ მოდელს მოყვება ჭიქა, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ წასაღებად და ჩვენთვის ნებისმიერ დროს მივირთვოთ ჯანსაღი პროდუქტი. და ბოლოს მინდა განვიხილო ნუტრიბულეტის აეროგრილის მოდელი, რომლის დახმარებითაც შევძლებთ გარდა იმისა, რომ მოვამზადოთ სწრაფად და მარტივად ჩვენთვის სასურველი პროდუქტი, ასევე ეს პროდუქტი იქნება, რაც მთავარია, ჯანსაღად მომზადებული. ჯამის მოცულობა არის 7 ლიტრი და მისი მართვა არის საკმაოდ მარტივი. პროგრამის არჩევის შემდეგ მიეთითება ავტომატურად მისი ოპტიმალური ტემპერატურა და დრო, თუმცა შესაძლებელია, რომ ჩვენი სულისამებრ მოვაკლოთ ან დავამატოთ ეს პროგრამები. დღეისათვის სულ ეს იყო, ვფიქრობ, რომ ჩემს მიერ განხილული ნებისმიერი მოდელი გაგიმარტივებთ ყოველდღიურ რუტინას და რაც მთავარია, კერძის მომზადების პროცესი იქნება საკმაოდ კომფორტული, მარტივი, რომელიც დაგვაზოგინებს როგორც დროს, ასევე ენერგიას. ჩემს მიერ განხილული მოდელები ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ელიტის ნებისმიერ ფილიალში, ასევე ონლაინ i.gz-ზე.